სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში წინასაარჩევნო ნებათა ხელვა გრძელდება. სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის დევნილი უნივერსიტეტის საქმიანობისადმი დიდია საზოგადოების ინტერესი და თემის აქტუალობიდან გამომდინარე ჩვენი გადაცემა პერიოდულად აშუქებს დეკანის არჩევნების წინასაარჩევნო პროცესს. დაპირებისამებრ ჩვენი გადამღები ჯგუფი 17 ივლის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტს ესტუმრა. იმ დღეს სტუდენტები და პროფესორ-მასწავლებლები დეკანობის კანდიდატებს, პროფესორებს მერაბ ნაჭყიბიას და ბიძინა ლემონჯავას შეხვდნენ. თითოეულმა მათგანმა შეკრებილ საზოგადოებას ფაკულტეტის მართვისა და განვითარების საკუთარი ხედვა წარუდგინა. პროფესორმა ბიძინა ლემონჯავამ სტუდენტებსა და პროფესორ-მასწავლებლებს ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის მრავალწლიანი ისტორია შეახსენა და მისი განვითარების მნიშვნელობაზეც ისაუბრა. რაც შეეხება მისი დეკანად მოსვლის სურვილს, ბიძინა ლემონჯავას თქმით, ის არის პრინციპული და ეროვნული ადამიანი, რომელიც სჭირდება ფაკულტეტს შემდგომი განვითარებისთვის. როგორც მან აღნიშნა, მისთვის მთავარია თითოეული სტუდენტი და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ სოციალურად დაუცველებს შეღალათები დაუწესდეს. ამასთან ერთად იმაზეც იზრუნებს, რომ ინვესტიციების მოზიდვის გზით ზოგიერთი მეცნიერ თანამშრომლის თაროზე შემოდებული ფასეული ნაშრომების გამოქვეყნება შესაძლებელი გახდეს. უმთავრესი ჩვენთვის არის სასწავლო პროცესის და სასწავლო სამეცნიერო პროცესის სრულყოფა და ერთიანობა როგორც პროფესორ-მასწავლებლების და ასევე სტუდენტობისა, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის მაინც და მაინც ხარისხიანი ცოდნის მიცემა სტუდენტებისათვის. ჩემი არჩევის შემთხვევაში მე ყველაფერს გავაკეთებ ის როგორც გითხარით სასწავლო პროცესის და სამეცნიერო სამუშაოების სრულყოფა. ეს არის მთავარი პრიორიტეტი ჩემთვის და გავაგრძელო რა თქმა უნდა ის ტრადიციები რომელიც არის ამ უნივერსიტეტში. საინტერესო მოსაზრებები და ფაკულტეტის განვითარების საკუთარი სტრატეგია წარადგინა პროფესორმა მერაბ ნაჭყიბიამაც, რომელსაც დეკანის თანამდებობაზე მუშაობის ათწლიანი გამოცდილება აქვს. თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი აუდიტორიები და თანამედროვე დონის კომპიუტერული კლასები, მაღალი ხარისხის განათლება, ფაკულტეტის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, სტუდენტებთან მეტი კომუნიკაცია და საქმიანი პროექტების და იდეების მხარდაჭერა. ეს იმ დაპირებათა მოკლე ჩამონათვალია, რომლის განხორციელებასაც მერაბ ნაჭყიბია მისი არჩევის შემთხვევაში გეგმავს. მე მინდა ვთქვა, რომ პროფესორ-მასწავლებლებისთვის აუცილებლად სათანადო პირობების შექმნა სამეცნიერო და სასწავლო მუშაობისათვის, აუცილებლად მათი ღვაწლის დაფასება და ყოველმხრივი დახმარება იმისათვის, რომ შექმნან სახელმძღვანელოები, მონოგრაფიები, კონფერენციები ჩატარება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ პროფესორების წარგზავნა სათანადო დაფინანსებითურთ, ეს უკვე ძირითადი ჩემი მართვა პროფესორებისადმი. ძირითადი ძალა ეს არის ჩვენი სტუდენტობა და სტუდენტობისთვის მაქვს მთელი რიგი პროექტები გათვალისწინებული, როგორც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, როგორც კლასკაბინეტების, ლინგაფონების, კომპიუტერული კლასკაბინეტების თვალსაზრისით, ასევე სამეცნიერო წრეების, სამეცნიერო მოღვაწეობის, გაცვლითი პროგრამების თვალსაზრისით. არის მთელი რიგი შეხედულებები მაქვს თვითონ სტუდენტთა სასწავლო პროცესის მიმართებით. დღეს გავიცანით ორი კანდიდატის პრეზენტაციას, ასე რომ ვთქვათ, ორივე მათგანმა ძალიან ამომწრავად ისაუბრეს. სტუდენტები ძალიან კარგად არიან გაწყობილი და ყველა ჩვენს პოზიციას დავაფიქსირებთ. პრობლემა რაც არის ჩვენს ფაკულტეტზე, პირველ რიგში ეს არის ინფრასტრუქტურა და ძალიან მინდა და ჩემი სურვილია და ყველა სტუდენტის, რომ პირველ რიგში ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს. სწავლის მხრივ მართლა ძალიან კმაყოფილები ვართ ყველანი. მე ვთვლი, რომ ორივემ კარგად წარადგინეს თავიანთი პროგრამები და ძალიან კარგი იქნება თავიანთი, ასე ვთქვა, დეკანის პოზიციაზე კარგად შეასრულონ და ის დაპირებები, რაც წარადგინეს, აღასრულონ. კარგი იქნებოდა თუ ინფრასტრუქტურას გააუმჯობესებდნენ, იმიტომ რომ მართლა ცოტა ისეთი არ ჩვენი ინფრასტრუქტურა. რაც შეეხება ახალ დეკანს, მისგან მოვითხოვთ მაქსიმალურ, ასე ვთქვა, ყურადღება სტუდენტების მიმართ და რაც მთავარია, ყველაზე მართლა სოხუმის უნივერსიტეტში ყველაზე ცუდად არის ინფრასტრუქტურა და ვითხოვთ, რომ მხოლოდ ის გააუმჯობესონ. ორივე კანდიდატის შეხედულება ძალიან ფართოდ იყო და ისე იყო ფაკულტეტის პრობლემებზე მორგებული, ფიქრობ, საინტერესო იყო. იყო კარგად დანახული ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენ გვაქვს და ფიქრობთ, გამოსწორდება ჩვენი არჩევანით. ანუ ჩვენ გავაკეთებთ არჩევანს, რომელიც მისაღები იქნება არა მარტო თითოეული პროფესორისთვის, ორი სტუდენტი, ზოგადად ჩვენი ფაკულტეტის ნებისმიერი სხვა სტუდენტისთვის. მე მგონია, რომ ორივე ილაპარაკა იმაზე, რაც პრობლემას დგას დღეს ფაკულტეტის წინაშე და მეხლა გამორჩევა. და რა პრობლემა დგას? რა შეიძლება შეიძლება? პრობლემა სასწავლო პროცესი, რა პრობლემა უნდა იყოს? სასწავლო პროცესის გაუმჯობესება, გაჩანსახება და ცალკეული შემობოტონო რგოლების, ესე იგი, მათი ფორმის სრულყოფა და ასე შემდეგ.
Шехудрас университетის ректори ჩონი აფაქიძეც ესწრებოდა, რომელმაც დეკანობის კანდიდატებთან პროფესორ მასწავლებლებისა და სტუდენტების შეხვედრას საინტერესო და კონსტრუქციული უწოდა. ჩონი აფაქიძე ჩვენს მედია საშუალებაზე ზეწოლას და შეკრებილი საზოგადოების შეცდომაში შეყვანას შეეცადა. მან ჩვენს გადამღებ ჯგუფს ტენდენციურობაში დაგდობრალი და შეხვედრის ობიექტური გაშუქებისკენ მოგვიწოდა. მე ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩვენს ფაკულტეტს. თქვენ ანახეთ ამ ფაკულტეტმა ანახა თუ რა არის ღირსება. იყო მართალია იქ რაღაც ლაპარაკები, რაღაცა მე როგორც რექტორი და როგორც ადამიანს აფსიამოვნებდა, მაგრამ ერთამეს გეტყვით. და მე მინდა ორივე კანდიდატს ვთხოვოთ. ყველას ბუნებრივია თავისი გადაწყვეტილება მიღებული აქვს. კიდევ გაიაზრებს ხალხი ამ პროგრამების მოსვენის შემდეგ და ჩვენ 21-ის შემდეგ კიდევ ერთმანეთს გამარჯობა უნდა უთხრათ და მეგობრებს უნდა უთხრათ. ჩვენ აგენ ერთის 40 წელია მოღვაწეობს და მეორეს 40 წელია მოღვაწეობს. მე იმედს ვიტოვებ ასევე რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტელევიზია ობიექტურად გააშუქებს აქ რაც მომდა. აქ იყო დღეს ძალიან კონსტრუქციული და არა ისე როცა მე ისრაელში ვიყავი. აქ მომზადდა აფხაზეთის ტელევიზია და არ იყო ობიექტურად გაშუქებული ყველაფერი როგორც იყო. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის არქეს, მე ვარ ამ უნივერსიტეტის ხელმძღვანელი. ძალიან ხო ყველას, ურავინ უ გაიშვარს ხელს, ჩვენ არავისი არ გვეშინია. მაგრამ ჩვენ სიმართლისთვის ვიბრძოლებთ ბოლომდე. არ შეიძლება რომ რომელიმე ტელევიზია, იქნება ეს აფხაზეთის ტელევიზია თუ სხვა, დევნილ უნივერსიტეტს აშუქებდეს ტენდენციურად. მე ამის საუბაზე, რა თქმა უნდა, საუბრების მქონდა, გავიდა რაღაც რეპორტაჟი, ისე მე არ ვიცი, აი გულწრფელად მინდა თქვა ხალხო, ვიკითხო, მე არასდროს სხვა რამ მომიდია ადრე ამ რაცის გამალობაში, რაც უნივერსიტეტი ილანძღებოდა და თუნდაც მე კიდე და უსამართლოდ მაძღავდა ზოგიერთ. არასდროს სხვა რამ მომიდია, მე ვკითხულობ სულთა ადამიანურად, რომელ უნივერსიტეტში საქართველოში მოდის ტელევიზია და აშუქებს დეკანების არჩევნებს? ერთი უნივერსიტეტი მაინც დამისახელებს. მე ჩემს ხალხს უკლება არ მიეცი აუდიტორიის წინაშე გამოსულიყავ. რაც შეეხება ჩვენს ტელევიზიას და ჩვენს სიუჟეტს, ეს იყო სტუდენტთა თხოვნით და თქვენ რატო აკეთებთ მსგავს კომენტარს? მე ვანდელზე არ მითქვა. არა, ზუსტად იმ სიუჟეტის ავტორი გახლავართ მე. ბატონო, მაინც კომენტარი ამ რასთან დაკავშირებით? არავით არის პრობლემა არ არის. ჩვენს ტელევიზიას არ აქვს უფლება საუნივერსიტეტო ცხოვრება გააშუქოს. თქვენ გააქვთ უფლება გააშუქოთ საუნივერსიტეტო ცხოვრება, მაგრამ თქვენ საუნივერსიტეტო ცხოვრება უნდა გააშუქოთ ობიექტურად. ამას ვითხოვთ ხოლმე. ყველამ ჩათვალა რომ ის სიუჟეტი. თქვენ რა ამ ჩათვალა თუ არა? თქვენ ცხოვრობთ უნივერსიტეტში? უნივერსიტეტში? ეს თქვენ თვლით რომ ობიექტურად? რაც თავარია სტუდენტე. ხოლმე ობიექტი. თავარია სტუდენტი. არა, გააჩნია რომელმა სტუდენტებმა და სტუდენტები ახ არის 3000. ასე რომ თქვენ მარტო 5 და 10 სტუდენტის იმით ნუ განსაზღვრავთ. მე უბრალოდ გეუბნებით რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მობზანდეთ, პირადად ჩემთან მობზანდეთ და მელაპარაკოთ უნივერსიტეტში რა ხდება. საინტერესოა ბატონმა ჯონიმ რატომ ჩაგვითვალა არაობიექტურობაში ის ფაქტი, როცა მედია წინასაარჩევნოდ აშუქებს სასწავლებელში განვითარებულ მოვლენებს. ამასთან გასაკვირია, რატომ არ ქონდა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას რეაქცია იმ პირისქმედებაზე, რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს მუშაობაში ხელს გუშლიდა. ჯონი ყურაცხებია, ახლა არასდროს გოგებს ამაზე. იცოდეთ, მე გეუბნები არ შეფარდა დოქს, უაზრო ყველა გამოგდა.